وهتفت على يقيني عزم العبيد. Hezbollah Libanshi mokmedi da shiituri islamis mimdevari politikuri partia da gasamkhedroebuli organizatsia. Hezbollah nishnavs ghmertis partias. Es organizatsia 1982 tsels daarsda. Hezbollah Iranis Islamuri Respublikis damaarseblis Ayatollah Khomeinis mer shekmneli modelit operirebs da organizatsias sakhelis soret man sheurchia. Hezbollah saphudzveli Iranis Islamuri Revolutsiis gushagebis korpusis 1500-ma ofitserma chauqara. 1990 tsilidan Hezbollah Libanis politikul protsesebshi tsigebs monatsileobas. Am mouvlenas Hezbollahs libanizatsias utsodeben. 2006 წლიდან კი ჰეზბოლას სამხედრო შესაძლებლობები ახალ უფრო დიდ მასშტაბებს იღებს. ჰეზბოლას სამხედრო რესურსის შესახებ ზუსტი ინფორმაცია არ არსებობს, მაგრამ დუბაიში მოქმედი კვლევითი ორგანიზაციის ისლამური კვლევითი ცენტრის წარმომადგენელთა ინფორმაციით ჰეზბოლას მეთაურობა დაახლოებით 1000-მდე ადამიანს ითვლის. ჰეზბოლას ყავს 10000-მდე მოხალისე და 65000-მდე ჯარისკაცი და ოფიცერი. ბევრი მკვლევარი მიიჩნევს, რომ ჰეზბოლა ლიბანის არმიაზე ძლიერი სამხედრო ერთეულია. 2012 წლიდან ბაშარ ალ-ასადის ხარდაჭერის მიზნით ჰეზბოლა მონაწილეობას იღებს სირიის სამოქალაქო ომში. 2013-2015 წლებში ჰეზბოლა სირიასა და ერაყში ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგაც იბრძოდა. ამ ეტაპისთვის სულ მცირე 26 სახელმწიფო ჰეზბოლას ან მის სამხედრო დანაყოფს ტერორისტულ ორგანიზაციად მიიჩნევს.